თქვენი პარტიის პოზიცია მინდა მოვისმინო პლებისციტთან დაკავშირებით და სხვა შორის მამუკა ხაზარაძე იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თქვა რომ არჩევნები 2022 წელს იქნება ოპტიმალურიო. აი პლებისციტთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია რას ფიქრობთ? ჩვენ ვართ იმ პოზიციაზე, რა პოზიციაც გაცხადებული ქონდა და რაც შეთანხმებულია ოპოზიციაში, რომელიც ხარს უჭერს ცხადია ერთ-ერთ ვერსიად პლებისციტს. მეტიც გახსოვთ რომ ქართული ოცნება მუდმივად ცდილობდა ოპოზიციის რადიკალად წარმოჩენას და პირიქით ჩვენ მეუბნებოდით რომ ჩვენ რამდენიმე შესაძლებლობას გთავაზობთ. ჩვენ გაჯიუტებული ესეთ ახირების დონეზე კი არ უყურებთ ამ საკითხს. ჩვენ გთავაზობთ პლებისციტს როგორც ალტერნატივას, როგორც გამოსავალს და ყველაზე დემოკრატიულ გამოსავალსაც ჩემი აზრით რა შეიძლება იყოს არგუმენტი იმის საწინააღმდეგო რომ თუ პოლიტიკური მხარეები ვერ ვთანხმდებით მოდი ვკითხოთ ძალაუფლების წყაროს ხალხს. ამიტომ ახლა დღეს გაკეთებული განცხადება მიხეილ სააკაშვილის მხრიდან ბუნებრივია ლელოს პოზიციას ვერ შეცვლის და მე როგორც ვხედავ და ცხადია ვერც საერთო ოპოზიციურ გადაწყვეტილებას ვერ შეცვლის. სასამართლოზე მინდა ვთქვა ორი სიტყვა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და მისასალმებელი, რომ ამ რეგისტრში რომ აიწია საკითხმა, როგორც არის ევროპის საბჭოს პრეზიდენტის მხრიდან, ამავე დროს ასევე ლელოს გახსოვთ თქვენ ქონდა ძალიან კაფიო თხოვნა, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი უცხოელი პარტნიორების მხრიდან, რომ ფასილიტატორის როლიდან ისინი გადასულიყვნენ მედიატორის როლზე და ამასაც ცხადია მივესალმებით, რომ უფრო გაცილებით უფრო სხვა სტატუსით ჩაერთნენ და შესაძლებელია მართლაც საბოლოო ჯამში გარკვეული განსხვავება არის, მაგრამ სერბული მოდელი გამოდგეს, ვთქვათ, გამოსავალი საქართველოსთვის. მაგრამ სასამართლოს და ძალაუფლების ერთმანეთში გადანაწილების საკითხის ჩამატება მიშელის ჩარჩო ხელშეკრულებაში შეიძლება ასეც უწოდოთ. შეთანხმების დრაფტში შეიძლება. კი ბატონო. არის ფუნდამენტური მნიშვნელობის, რატომ? იმიტომ რომ და ეს ჩვენმა მოქალაქეებმაც მნიშვნელოვანია რომ კარგად გაიგონ. იმიტომ რომ ჩვენმა გამოცდილმა და გულწრფელმა მეგობარმა დაინახა რომ ამ ქვეყანაში თუ რაიმე აფერხებდა დემოკრატიის წინსვლას ან მყარად დამაგრებას მიღწეული პროგრესისა, წლების განმავლობაში მუდმივად იყო ყველა ხელისუფლების აქილევსის კუსლი და მოუკიდებელი სასამართლო და ძალაუფლების განაწილების პოლიტიკური კულტურა. ამიტომ კიდე უფრო მაღალ დონეზე გადადის ახლა საუბარი, კიდე უფრო ფართოვდება სპექტრი საკითხებისა და მართლაც თუ ჩვენ ვერ მივახცევთ დამოუკიდებელი სასამართლოს გარანტირებას ამ ქვეყანაში და ეს ბევრჯერ მითქვა, ბევრ ეთერში და გავიმეორებ, მარტო სვლილება სახელებისა და გვარების ან მართველი პარტიის სახელებისა არ უშველის ამ სიტუაციას. კი ბატონო, ასევე დაჭერილების სახელების და გვარების შეიძლება იცვლებოდნენ, მაგრამ ისინი ყოველთვის არიან პოლიტიკური ოპონენტები. ამიტომ ღრმად მწამს, რომ აი ეს 6 პუნქტიანი შეთანხმება იქნება სწორედ ის გამოსავალი, რომელიც გადატვირთავს ამ ქვეყანას, მიგვიყვანს ადამიანურ არჩევნებამდე, შეიძლება გზები განსხვავდებოდეს, მაგრამ მიგვიყვანს აუცილებლად სამართლიან არჩევნებამდე და იმასაც მივახცევთ, რომ სისტემური გარანტიები შევქმნათ ამ ქვეყანაში, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს, ძალაუფლებას ბოროტად აღარ გამოიყენებს.